თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიხურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველი თვის მეორე და მესამე ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით FM 105-სა და 9-ზე რადიო ათინათს უსმენთ, ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, რომელიც პროექტის სამოქალაქო საზოგადოების რეგიონალური ორგანიზაციები, როგორც სოფლად ეკონომიკის განვითარების ვექტორები ფარგლებში ხორციელდება. დღევანდელ გადაცემას მე სოფო ხუბულავა გაუძღვები თქვენ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე პირდაპირი ეთერის საშუალებით. თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. პროექტს ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ჩეხური ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს პროექტის ფარგლებში სამიზნე ჯგუფებ რეგიონებს წარმოადგენს სამეგრელო ზემოსვანეთი, აჭარა, ჯავახეთი, ქვემო ქართლი, კახეთი და სამეგრელო ზემოსვანეთი. მცირე და საშუალო მეწარმეობა და სახელმწიფო პროგრამები. ეს თემები იქნება ჩვენი გადაცემის მთავარი მსჯელობის საგანი. დღევანდელ გადაცემაში გვყავს სტუდიის სტუმრები. მეთხილეობის თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის წევრი მამუკა ბერიაშვილი და მეფუტკრეთა ასოციაციის წარმომადგენელი ზაზა ღორწკაია. მოგესალმებით ბატონებო. მოგვიანებით სატელეფონო ჩართვის შემოგვიერთდებიან მეწარმეობის განვითარების სააგენტოს წარმომადგენელი ოთარ, ანთია და სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი მიშველაძე. ბატონო ზაზა, პირველი კითხვა მექნება თქვენთან. რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ევროკავშირის ტერიტორიაზე დაუშვეს ქართული თხილის ექსპორტი? მიუხედავად ამისა, ძალიან მცირე რაოდენობით ხდება ქართული თაფლი ევროპულ ბაზარზე. რა დაბრკოლებების წინაშე დგახართ? რა არის ამის კონკრეტული მიზეზი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ესე იგი, მიზეზები არის რამოდენიმე, მაგრამ ძირითადად შეიძლება ჩვენ სამი მიზეზი გამოვყოთ. ახლა ჯერჯერობით პირველზე ვისაუბრებ. ეს არის პირველ რიგში თაფლის მასა არ არსებობს საქართველოში, რომელიც შეიძლება გავიტანოთ. ახლა თხილის შემთხვევაში თხილია, ახლა ისიც არის რეგიონების მიხედვით, მაგრამ თაფლი 1 კილომეტრიდან იქით დაწურული თაფლი უკვე სხვა მასას წარმოადგენს. ეს თაფლია, მაგრამ ის აუცილებლად უნდა მოვიდეს ერთ მასამდე. და თაფლის მასა არ არის პირველ რიგში, იმიტომ რომ ტექნოლოგიები არ არის ფაქტიურად მეფუტკრეების დიდი მასა არის მოყვარულების ხელში მეფუტკრეობა და ვერ ვაწარმოებთ იმ რაოდენობა თავს რა პოტენციალი სადიდეს და ეს თაფლი ფაქტიურად ისე უბრუნდება მიწას. ტექნოლოგიებზე მე მინდა მოგვიანებით ვისაუბრო და ახლა მინდა ის თქვა რომ აი ეს მასა რო შეიქმნას ჭირდება რაღაცა პუნქტი, სადაც ეს თაფლი დაგროვდება. ეს თაფლი უნდა მოვიდეს ერთ მასამდე, ეს უნდა გაიფილტროს, ვინაიდან ევროპის სტანდარტი არის ძალიან ისეთი დახვეწილია იმ ხრივ რომ გამოცდილება მოუტანა ეთქობა მაგათ რომ არის ხალხი რომელიც ალერგიის მიმართ არის მზნობიარი და ამიტომ ეტიკეტზე თუ მიუთითებ ჩვენ რომ ეს თაფლი არ შეიცავს ყვავილის მტვერს, ის მართლა არ უნდა შეიცავდეს ყვავილის მტვერს. თუმცა მე რომ მკითხო რომ ჩვეულებრივ მომხმარებლისთვის ეს არის თაფლის გაღარიბება, ვინაიდან ყვავილის მტვერი ამდიდრებს ახლა თავს თავისი ყველა იმ დადებითი თვისებები, ცალკე იყიდება იცით თქვენ ყვავილის მტვერი როგორც ცალკე პროდუქტი მეფუტკრეობის, მაგრამ სტანდარტი მოითხოვს ამას, რომ იყოს თუ აწერია რომ გაფილტრულია, დიდი რაოდენობა მიდის მაინც გაფილტრული თაფლი. და ასეთი გაფილტრის საშუალება არ არის უჩვეულებრივ მეფუტკრეს არ აქვს ამის საშუალება. ამიტომ ეს უნდა იყოს რაღაცა საწარმოში, მაგალითად მე შემიძლია ვთქვა რომ ასეთი საწარმოები სულ რამოდენიმეა საქართველოში. დასავლეთ საქართველოში არის კოოპერატივი ართო, რომელიც ამას აკეთებს USAID-ის თანადაფინანსებით, იქ შეიქმნა ასეთი საშუალება, არის ამერიკიდან ჩამოტანილი წამყვანი, ესე იგი მენლეიკის ფირმის დანადგარები არის და რამოდენიმე შეკვეთა განაკეთები აქვს, აი ყველაზე ისეთი მოგეხსენება ჩინეთი ყველაფერს ყიდის და აი ჩინეთში წავიდა 1 ტონა თაფლი ართოს ეტიკეტით.
ეს ახლა როგორც მაგალითად ისეგეთ არის რაჭაში, არის სამცხე-ჯავახეთში და მე მგონი აჭარაშიც არის. მეტი მე არ გამიგია რომ ასეთი თაფლი და აი ეს უნდა შეიქმნას. ამასთან ერთად უნდა იყოს ლაბორატორია, რომელიც შეამოწმებს თავს. ახლა დავუშვათ არის ზოგს აქ 200 კილო თაფლი, ზოგს 1 ტონა, ზოგ კიდე რაღაც სხვა რაოდენობა. ეს თაფლი რო შეისყიდოს საწარმომ, ახლა ისიც დაზარავდება თუ არ ეცოდინება მას რაღაცა ელემენტარული თაფლის ფალსიფიკაციისგან თავი უნდა დაიცვას და პატარა კუთხე უნდა კონდეს, სადაც ის იმ ელემენტარულ რაღაცა ანალიზს გაუკეთებს ამ თავს. აი ძირითადად ახლა ასე მოკლედ შემიძლია ამ კითხვაზე ევროპულ ბაზარზე არ გიფიქრიათ ბატონო ზაზა თაფლის გატანა და თუ გიფიქრიათ რა დაბრკოლებების წინაშე დგახართ კონკრეტულად როგით? ისევ და ისევ სტანდარტი. სტანდარტში უნდა ჩავждეთ ჩვენ იმ სტანდარტში და ამ სტანდარტში ვერ ჩავждები თუ შენ ტექნოლოგიას არ დაიცავ. ყველა საქმე ჭირდება ტექნოლოგიის დაცვა და ჩვენ მეფუტკრეობის სამწუხაროდ დიდი მასა ფიქრობს იმას რომ შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ ერთმა პატიო ვინმეს თუ ეწყინა რა მაგრამ ჩვენი ცნობიერება უნდა ავიმაღლოთ და ყველა საქმეს რაც ჭირდება აი აქედან დაწყებული აქამდე უნდა მივიყვანოთ ეს საფეხო ნაბიჯ უნდა გავიაროთ ტექნოლოგიის ყველა ხაზი. აი ყველაზე უმსხვილესი რაღაცა საბოლებელში რაღაცა სინთეტიკური რო ჩაყარო იმით რომ ფუტკარს რო შეაბოლო ის თავში აისახება. და დამთავრდა მორშა თქვენი თაფლის ანუ ხარისხთან გვაქვს ამასაც მნიშვნელობა აქვს. ანუ ტექნოლოგიები ახალი ტექნოლოგიები არის ჩვენი ქვეყანა თავის დროზე საბჭოეთის დროს და ყოველთვის ეს არის მე ფიქრობ რომ რამდენ ხანს უნდა ახსენო ეს საბჭოთა პერიოდი მაგრამ წამყვანი ქვეყანა ვიყავით მეფუტკრეობის დარგში მაგრამ ის თაობა უკვე ზოგი ძალიან მოხუცია ზოგი გარდაიცვალა კი არა უმეტესობა გარდაიცვალა და ახლა ვინც ხელშიც არის მეფუტკრეობა დღეს დიდი ნაწილი მაინც ამ სტანდარტის მიღმა არის. ჩვენ მაგათ გონიათ ახლა რომ თუ თაფლში არ გაურიეს რაღაცა ფალსიფიკაცია სიროპი ან რაღაცა მაგათი თაფლი არის სუფთა და სუფთა არ არის ნატურალური არ არის. ის არის თავისთავად წარმომავლობით მის გარეული არ არის ფალსიფიცირებული არ არის ანუ ხელოვნური დანატარები მაგრამ ტექნოლოგიის არასწორი ტექნოლოგიის გამო ის არ ექვემდებარება სტანდარტს ასე ვთქვათ. არ ექვემდებარება სტანდარტს. ამიტომ ტექნოლოგია უნდა დავიცვა ჩვენ პირველ რიგში და ამას უკვე ძალიან დიდი საუბრის თემაა ეს იგივე სკების კონსტრუქციასთან დაკავშირებით თუ იქნება დაინტერესება ამაზე მე შეიძლება ცალკე გადაცემა გააკეთოთ მაგრამ აი მოკლედ შემიძლია ის თქვა რომ ტექნოლოგია არის დიდ შემთხვევაში დაუცველი და ეს მოქმედებს თაფლის სტანდარტზე. ჩვენ ვერავიღებთ ანალიზს, აი ფაქტობრივად ანალიზს ვერავიღებთ თაფლის ანალიზს, იმ ანალიზს რომელიც ჩვენ ევროპაში გაგვატანიებს ამ თაფლს. თუმცა ეს მე არ მინდა თქვა ახლა მთელი ბავშვობა ალუმინის ჭურჭლიდან დამზადებულ საკვებს ჭამდით ჩვენ მახსოვს მაგრამ ახლა უკვე რაღაცეები აღმოჩნდა ხო რაღაცეები არ მოკლავს ეს ადამიანს მაგრამ რახან გეუბნებიან რომ ასეთია სტანდარტი თუ გინდა ევროპაში წაიყო უნდა დაემორჩილო. გასები აი კონკრეტულად ტექნოლოგიებში რას გულისხმობთ? აი წურვის პროცესი, ისიც არის მთელი პროცესია. მოკლედ გეტყვით ახლა არ მინდა სპეციფიურ თემებზე ვისაუბრო, აი ავიღოთ სკის კონსტრუქცია, აი გავრცელებულია ეგრეთ წოდებული დანანის ტიპის კარი ერთსართულიანი. თვითონ ამის გამომგონებელი ამბობს რომ ეს სკები არის დაბალი ესე იგი წარმადობის სკებია. მთელი მსოფლიო ვინც არის წამყვანი ამერიკა, იგივე ისრაელი წარმოვიდგინეთ, უდაბნოში 30 კილო თაფლი მოყავთ ერთი სკიდან. ჩვენთან საქართველოს წარმოვიდგინეთ 14 კილო არის. რამხელა შედარებით თხე როგორც ასეთი თხე არ არსებობს, იქ არის ნარგავები და სკის კონსტრუქციის ხარჯზე და სწორი ტექნოლოგიის გამო აქვს ასეთი შედეგი. ეს არის რუტის ტიპის სკები, მრავალსართულიანი, ზომებია განსხვავებული და ამის ხარჯზე იოლია სამუშაოდ ხო და არ ბინძურდება თაფლი იმდენად და მაგარი წარმადობის არის ახლა მე რეკლამას არ უკეთებ ნებისმიერი გამოცდილ მეფუტკრეს შეუძლია ახლა იმითაც იმუშაოს ამითაც იმუშაოს მაგრამ რამდენ თავს მიიღებ ეს უკვე სხვა საკითხია. საინტერესოა. ბატონო მამუკა სანამ ექსპორტზე და ევროპულ ბაზარზე გკითხავდეთ ვერაულით გვერდს თხილის მოსავლის განადგურებას სამეგრელოში. იქონია თუ არა ამ ფაქტმა გავლენა თხილის წარმოებაში და თხილის დარგში ზოგადად? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მესალმებით მსმენელებს. რა თქმა უნდა, დაავადებების გავრცელება ეს თლიანობაში ამცირებს წარმოდობას და მიწოდების ექსპორტის რაოდენობასაც. იგივე ფაქტი და მაგალითი გვაქვს შაშხანდელი წელი 2016 წელში საგრძნობლად იყო შემცირებული ექსპორტირებული პროდუქცია საქართველოსთან. საქართველოს არის თხილის, მსოფლიო თხილის რუკაზე ერთ-ერთი წამყვანი პოზიცია უკავია, მაგრამ ფაქტის წინაშე დავდექით, რომ
ამ აზიური ფეაროსანას და კიდე სხვადასხვა სოკოვანი დაავადებების ხარჯზე მთლიანობაში მოსავალი შემცირდა. იგივე სიტუაცია გვაქვს წელს. და მიწოდება როგორ ხდება ევროპაში მიწოდება, ანუ ეს არ ნიშნავს, რომ თუ დაავადება არსებობს, თუ დაუშვათ ამ აზიურმა ფაროსანამ დააზიანა, ეს არ ნიშნავს, რომ 100% თითოეული კაკალი დაზიანებულია. ეს ნიშნავს, რომ გარკვეული პროცენტის დააზიანა. ანუ და შესაბამისად ნატურალური მზა თხილის გულის პროდუქციის მიწოდება ამ დაზიანებების საფუძველზე შემცირდა. ანუ თუ დაუშვათ ავიღებთ, რომ წინა პერიოდებში, წინა წლებში საერთოდ დაზიანება ქონდა ნულთან მიახლოებული, წელს საკმაოდ შარშან საკმაოდ იყო და ახლობით 10%-ს ცდებოდა. წელს კიდევ უფრო ცოტა მეტი არის. რაღაცა პერიოდი გაჩერებული იყო, შეწამლება საკმაოდ კარგი როლი ითამაშა, მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ კიდევ გაჩნდა. ბატონო მამუკა, რამდენადაც ვიცი, თქვენი საწარმო სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გადაიარაღდა. საინტერესოა, რა გზა გაიარეთ ამისთვის და ამჟამად რა ხარისხის სერტიფიკატს ფლობთ? ბატონო, ჩვენ კი მივიღეთ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მიერ თანადაფინანსების პროექტში მონაწილეობა. მივიღეთ თანადაფინანსება გრანტის სახით, რის შედეგადაც გავაკეთეთ პირველადი გადამამუშავებელი წარმოება, მოსახალი წარმოება და პასტის წარმოება. ანუ ამ ეტაპზე ვაწარმოებთ თხილის გულისგან ყველა სახის თხილის პროდუქციას. ანუ ეს არის უკვე საბოლოო პროდუქტები, რომელსაც მოიხმარენ საკონდიტრო, შოკოლადის და ასე შემდეგ, სხვადასხვა უკვე საბოლოო მომხმარებლები. საკმაოდ დიდი გზა გავიარეთ, ეს იყო საკმაოდ ისეთი რთული და დიდი გზა, პირველ რიგში პროექტის დაწერიდან, ანუ ბიზნეს გეგმის ჩამოყალიბებით, დამთავრებული მისი შესრულებით. ამის გარდა ამ სრული, ანუ წარმოების დასრულების შემდეგ დავიწყეთ ანუ ფიქრი თუ რა კვების პროდუქტების უვნებლობის სერტიფიკატი მიგვეღო და გადავწყვიტეთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი არის BRC Food Safety სტანდარტი და განაცხადი გავაკეთეთ ამ სტანდარტზე. ამ სტანდარტში ის დანერგვაში დახმარება გაგვიწია USAID-ის პროექტმა RIP-მა, რომელმაც თანადაფინანსება შემოგთავაზა და აი ახლა ვართ იმ პროცესში, რომ ზუსტად 2 კვირის წინ გავიარეთ საბოლოო აუდიტი. საკმაოდ კარგი მაჩვენებელი დავდეთ, 1 წლიანი მუშაობის საფუძველზე, საკმაოდ ამ თვითონ სტანდარტის ძალიან მაღალ დონეზე წარგვადგინეს, შეუსაბამობა ჰქონდა ძალიან მცირე პრაქტიკულად უმნიშვნელო და უახლოეს 3 კვირის ან 1 თვის ვადაში უკვე მივიღებთ სერტიფიკატს ორიგინალის სახით. გილოცოთ საინტერესო ფაქტია. ჩვენ სატელეფონო ხაზზე გველოდება მეწარმეობის განვითარების სააგენტოს წარმომადგენელი ოთარ ანთია. მოგესალმებით ბატონო ოთარ, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სტუმრებს და ასევე მსმენელებს. მადლობა. ბატონო ოთარ, პირველ რიგში რომ გითხრათ თქვენი სააგენტოს შესახებ, რა პროგრამებს ახორციელებთ და ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ პროექტებში, ვის შეუძლია ისარგებლოს თქვენი პროექტებით? პირველ რიგში როგორც მოგეხსენება, ჩვენი სააგენტო 2014 წელს შეიქმნა საქართველოს მთავრობის ინიციატივით. ამ პერიოდის შემდეგ ჩვენ ვართ ერთ-ერთი განმახორციელებელი ორგანიზაცია სახელმწიფო პროგრამის აწარმოების საქართველოში, რომელიც გულისხმობს და მიზნად ისახავს ქართული კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის ამაღლებას და მისი პოტენციალის სრულ ათვისებას. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ 2 ტიპის მხარდაჭერაზე, ეს არის ფინანსური მხარდაჭერა და ინფრასტრუქტურული მხარდაჭერა. ფინანსური მხარდაჭერის თვალსაზრისით საუბარი არის კერძო სექტორის მხრიდან კომერციული ბანკიდან მიღებული სესხის პლიური საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსებაზე პირველი 2 წლის განმავლობაში, ანუ ძალიან უხეშად რო ვთქვათ, ჩვენი პროექტის ბენეფიციარს შეუძლია ჰქონდეს კომერციული სესხი 0-დან მაქსიმუმ 4%-მდე წლიური საპროცენტო განაკვეთით და მეორე მხარდაჭერის მექანიზმი ინფრასტრუქტურული გულისხმობს ბიზნესის გაფართოებისთვის აუცილებელ ინფრასტრუქტურულ მხარდაჭერას, ანუ სახელმწიფო ბალანსზე არსებული ქონების გადაცემას სიმბოლურ ფასად ერთგვარად, თუ ბუნებრივია საინვესტიციო ვალდებულებები. ბატონო ოთარ, როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა მოსახლეობას საკმარისი და მომწურავი ინფორმაცია ამ პროგრამებზე, რომელსაც ახორციელებს თუნდაც თქვენი სააგენტო და სხვა უწყებები?
ამ შემთხვევაში საზოგადოებისთვის შესაბამისი ინფორმაციის მიწოდება ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთ მთავარ აქტივობას წარმოადგენს, როგორც ასეთი ჩვენ რეგულარულად მართავთ შეხვედრებს განსაკუთრებით რეგიონში მაცხოვრებელ მეწარმე სუბიექტებთან, ან იმ ადამიანებთან, რომლებსაც რეგიონებში განსაკუთრებით ბიზნესის წამოწყების სურვილი აქვთ, მათ ვაცნობთ იმ სიახლეებს, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში ინერგება, გარდა ამისა სხვადასხვა მედიის, სხვადასხვა საშუალებებით რეგულარულად ვრცელდება ინფორმაციები ჩვენი პროექტების თაობაზე და ასევე ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიწოდების წყარო ეს არის სააგენტოსთან არსებული სერვის ცენტრი და ასევე თხილი ხაზი, რომელზეც ნებისმიერ სამუშაო დღეს შეუძლია დილის 10-დან საღამოს 6 საათამდე ნებისმიერმა მსურველმა მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია პროგრამასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ბატონო ოთარ, მოსახლეობას და მოქალაქეებს, ფერმერებს რო განუმარტოთ, რა პროექტების, რა პროგრამებში ჩართვა შეუძლიათ, ძირითადად რა პროექტებს აფინანსებთ? მოდი ესე ვთქვა, თუ ჩვენ ვსაუბრობთ აწარმოის საქართველოში სახელმწიფო პროგრამაზე, ეს შედგება ორი ეკონომიკური სექტორისგან, ესე რომ ვთქვა, პირველი ეს არის ინდუსტრიული მიმართულება და სასტუმრო ინდუსტრიის კომპონენტი, ანუ საუბარი არის ისეთი ტიპის საწარმოების მხარდაჭერაზე, რომლებიც საქმიანობენ არასასოფლო-სამეურნეო წარმოების მიმართულებით და ასევე ამ პროგრამას გააჩნია სოფლის მეურნეობის მიმართულებას, რომელიც ხორციელდება უშუალოდ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს მიერ. საუბარი არის მაღალტექნოლოგიურ სასათბურო და ფერმერულ მეურნეობებზე, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში შესაძლებელია რომ დაფინანსდეს. თუმცა თუ საუბარი არის ფერმერებზე, სახელმწიფოს ინიციატივით შემუშავებული არის და უკვე აქტიურად ფუნქციონირებს მთელი რიგი სხვა პროგრამები, ისეთი როგორიც არის შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამა, რომელსაც ასევე ახორციელებს დანერგე მომავალი და სხვა მრავალი სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის პროგრამები, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს დღეს. საინტერესოა ბატონო ოთარ, სტატისტიკა, როგორია მოქალაქეების მომართვიანობა, როგორ იცვლება სურათი წლიდან წლამდე, როგორც ვიცი თქვენი სააგენტო დაარსდა 2 წლის წინ, ზოგადი სურათი რო გვითხრათ? მოდი ესე ვთქვათ, ზოგადი სურათის თქმა შეიძლება ზოგადად პროგრამის სპეციფიკიდან გამომდინარე, თუ ჩვენ ვსაუბრობთ აწარმოის საქართველოში ინდუსტრიულ კომპონენტზე, რომელიც გულისხმობს კომერციული ბანკიდან მიღებული სესხის წლიური საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსებას, ამ შემთხვევაში მხოლოდ ჩვენი სააგენტოს ფარგლებში მხარდაჭერილი არის 216 მეწარმე სუბიექტი საქართველოს მასშტაბით. საერთო ჯამური ინვესტიციის მოცულობა ამ შემთხვევაში 9 მილიარდ ლარს აღწევს, ხოლო რაც ყველაზე უფრო ნიშანდობლივი არის და მნიშვნელოვანი მიღწევა არის ჩვენი საქმიანობის, არის ის, რომ ქვეყნის ეკონომიკის რეალურ სექტორში მოვახდინეთ დაახლოებით 300 მილიონ ლარამდე კომერციული სესხის გაცემის სტიმულირება. ეს 216 კომპანია ქმნის დაახლოებით 8000-მდე ახალ სამუშაო ადგილს მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ასევე ვახორციელებთ მეორე პროგრამას, როგორც მოიხსენებათ, ამ შემთხვევაში საუბარი არის მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტზე, ეს არის 5-10 და 15000 ლარიანი საგრანტო კომპონენტი. მაგ მიმართულებით მომართვიანობა დინამიკა არის საკმაოდ პოზიტიური, გამომდინარე იქიდან, რომ 2015 წლიდან 2017 წლამდე საერთო ჯამში შემოვიდა 40000-მდე განაცხადი და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ მოსახლეობის მხრიდან აქტიურობის აი ამ ქმის საფუძველს გვაძლევს, არის ის, რომ ყველა ეტაპზე, წინა ეტაპთან შედარებით, გაორმაგებული რაოდენობის განაცხადები შემოვიდა. და 2017 წლის ეტაპზეც შემოვიდა 20029 განაცხადი, რომელიც ყველა წინა 3 ეტაპის ფარგლებში მიღებულ განაცხადების რაოდენობას აღემატება მნიშვნელოვნად. ანუ ეს სტატისტიკა და ეს მაჩვენებლები გვაძლევს ჩვენი მის საფუძველს, რომ ნდობა ზოგადად საზოგადოებისგან ჩვენი პროგრამების მიმართ არის საკმაოდ მაღალი და ინტერესი ზოგადად იმისა, რომ მათ მოახდინონ საკუთარი იდეების კომერციალიზაცია და მატერიალიზაცია, ესეც საკმაოდ მაღალი არის და სახელმწიფო ზუსტად აქ არის იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს მათ ამ მიზნების მიღწევას. ბატონო ოთარ, Facebook-ზე გვაქვს კომენტარი შემდეგი შინაარსის, ანუ მოქალაქე კითხულობს, თუ ამდენი პროგრამები არსებობს, რატომ არ იცის ეს ხალხმა და მე კიდე დავამატებ ამ კითხვას, რას გააკეთებს მომავალში თქვენი თუნდაც უწყება, რომ მოქალაქეებმა მეტი ინფორმაცია მიიღონ ამ პროექტების შესახებ?
ესეთი ზოგადად ესეთი კითხვა არის, რომელზეც პასუხის გაცემა ის პირდაპირ გამოვა, ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გავუსვა საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდების პროცესში, ესე რომ თქვენ ჩართულები, თუმცა ბუნებრივია 100% შეიძლება ყველა მოქალაქის მოწვა და ყველა მოქალაქემდე ამ ინფორმაციის მიტანა ვერ მოხერხდეს, თუმცა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველანაირ მექანიზმს ვიყენებთ, მათ შორის ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ადგილობრივ თვითმმართველობებთან, მათ ვაწვდით ინფორმაციას ზუსტად ჩვენი პროგრამების შესახებ და შემდეგ ისინი ახორციელებენ ამ ინფორმაციის გავრცელებას მოსახლეობაში. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ არასამთავრობო სექტორთან, რომლებთანაც ერთად ისინიც იგივე საქმიანობას ეწევიან და გვეხმარებიან, ესე რომ ვთქვათ, დამატებით გარდა ჩვენი აქტივობებისა საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდებაში და მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება ყველა იმ აქტივობების განხორციელება ინფორმირების თვალსაზრისით, რასაც ჩვენ რეალურად ვახორციელებთ ამ მიმართულებით. და კიდევ ერთი საკითხი, ყველაფერი რეალურად არის დამოკიდებული ისევ და ისევ საზოგადოების მხრიდან და პოტენციური ბენეფიციარის მხრიდან გამოჩენილ ინტერესზე, იმიტომ რომ რეალურად ჩვენს შესახებ ინფორმაცია როგორც ვებგვერდებზე, ასევე ცხელი ხაზის მეშვეობით, ასევე სერვის ცენტრების მეშვეობით ხელმისაწვდომი არის აბსოლუტურად ყველასთვის და შეუძლიათ რომ მიიღონ მართლაც ამომწყურავი ინფორმაცია იგივე ჩვენ ცხელ ხაზზე დარეკვის მეშვეობით, რომელიც არის 96.0010 და სახლიდან გაუხსნათ ესე ვთქვათ, მიიღებენ ყველა იმ საჭირო მონაცემს და ინფორმაციას, რაც მათ დაეხმარებათ იმაში, რომ საერთო პროგრამაში ნებისმიერში სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებულ მხარდაჭერის პროგრამებზე ამ შემთხვევაში საუბარი. მადლობა ბატონო ოთარ საინტერესო და ინფორმაციული საუბრისთვის წარმატებებს გისურვებთ. კარგად ჯანმრთელობდით. ბატონო საინტერესოა თქვენი მოსაზრება. როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა ხალხს საკმარისი ინფორმაცია ამ სახელმწიფო პროგრამებთან, ვინაიდან თქვენ ხართ ასოციაციის წარმომადგენლები და უამრავ ადამიანებთან, ფერმერებთან გლეხობთ და გაქვთ შეხვედრები, ბატონო ზაზა, თქვენი დავიწყოთ. ინფორმაცია მე ვეთანხმები Facebook-ს მოხმარებელსაც, თუმცა არც ვამტყუნებ ბატონ ოთარს, იმიტომ რომ ინტერნეტი ახლა ისეთი ის არის, ქალაქშიც არა აქვს ბევრს და მარტო ინტერნეტით იქნება ერთმანეთს უნდა გადავცეთ ინფორმაცია, მაგრამ ამასთან დაკავშირებით მე მინდა ერთი ჩემი მოსაზრება გითხრათ, ახლა ჩემი მოსაზრება არ არის მარტო მთელ მსოფლიოში აპრობირებული არის საჩვენებელი მეურნეობები. Αλλά მეფუტკრეობა ისეთი დარგია, ახლა მე ისე არ მინდა გამოვიდეს რა ჩემ დარგს რაღაცა წინ წამოწე. მართლაც ისეთი დარგია, ყველას არ შეუძლია მეფუტკრეობა. ზოგი ალერგიულია, ზოგი ვერ იტანს ფუტკრის დაკპენას, ვერ იტმენს, ხო და ახლა საქონლის მოვლა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გარკვეული რაღაც ნარჩევებს რო შეიძინოს, მაგრამ არის ხალხი, რომელიც ფუტკარს ზულის, მაგრამ არ არის ასე ვთქვათ აქტიური და არ არის ეს ადამიანი ისეთი, რომ სადღაც მივიდეს ვიღაცას რაღაცა ანკეტები შეავსოს და რაღაც ბიზნეს გეგმები რო წეროს. ამიტომ ასეთები არიან 100-ში 1, ვთქვათ და აი ასეთი ხალხი, რომელიც უკვე არის წარმატებული და გათვითცნობიერებული ამ პროექტებში, იმათ უნდა შეუწყოთ ხელი რაღაცა საჩვენებელი მეურნეობა რო გაკეთდეს და ის ხალხი რომ მოვიდეს იქ და ნახოს როგორ კეთდება საქმე. აი თუნდაც წარმატებული დაუშვათ იგივე კოოპერატივი იქნება თუ კერძო პირი იქნება იგივე კოოპერატივზე ვამგვაგერ ინგლისში რო არის უკვე რაღაც ნაბიჯები გადადგმული აქვს იმათ. ხო და იქ შეიძლება სახელმწიფო რაღაც ასეთ მეურნეობებს დაუდგეს გვერდით, ხო და ისინი გააფართოვოს და ახლა უმადურობა იქნება იმის თქმა, რომ სახელმწიფო რაღაცას არაფერს არ აკეთებს. მეფუტკრეობა საერთოდ თამაშგარეთ კი არა, სტადიონზეც კი არ იყო წლების განმავლობაში და ახლა რაღაცები გაკეთდა იგივე აწარმოეს საქართველოში, მაგრამ აი იმის თქმა მინდა, რომ ყველა დარგში ეთყობა პროფესიონალის შედგენილის ხელი და აი მეფუტკრეობაში არ ეთყობა, რომ მეფუტკრის შედგენილი არის ეს პროექტი. რაღაცა პროექტი იგივე აწარმოეს საქართველოში, აი იქაც არის ახლა რაღაცებზე არ იყო იქ დაფინანსება და უშუალოდ ეს იყო წაბუდადებული რაღაცა დანადგარი იყო თუ რაღაცა არ შეიძლებოდა ამის მოთხოვნა. არ დავკონკრეტები. იგივე იყო რომ თერმოსკები რო დაურიგეს კოოპერატივებს, ძალიან კარგი საქმეა, მაგრამ ერთი თერმოლის კაროღის იმ ფასში შეიძლება 3 აი ეს კომერციული ტიპის სკები მე რო გითხარით, ამერიკული ტიპის სკები, 3 ისეთი შეიძლება დაამზადოთ. იგივე სამეგრელოში არის მშვენიერი ცეხია გაკეთებული საამკრო და თანაც ამოვლებულია ცვილში და არაფრით ნაკლები არ არის იმ თერმოლისკის. თერმოლისკა ტრანსპორტირებას არ ექვემდებარება. ეს არის სტაციონარული მეფუტკრეობის და ჩვენთან მომთაბარეობა თუ არ გააკეთე, არაფერი არ გამოვა, თავს ვერ აიღებ დიდ რაოდენობას.
ამიტომ სვანეთის გზაზე და იმის ლებარდის გზაზე ასეთ სკეპს რო ატარებ ერთი წელიც ვერ გაძლებს. ხო და ამიტომ რაღაცა მიმართულება უნდა მივცეს სპეციალისტები უნდა ჩართოთ პროექტების შედგენის დროს. ეს არის თქვენი რეკომენდაცია როგორც ექსპერტის საჩვენებელი მეურნეობები რამოდენიმე საკმარისია, კაცი თავისი თვალით რო დაინახავს როგორ კეთდება საქმე, მე რაღაცა აზრ შეისვრის თუ უნდა რაღაც გაკეთება. და ექსპერტების ჩართვა პროექტებში. თქვენ რას დავამატე აუცილებელი არ არის რაღაცა შტატში ჩასვლა და რაღაცა დასაქმების პროგრამაზე არ ვსაუბრობ. დავუშვათ მოკლე ვადით, როცა დგინდება რაღაცა პროექტი, მოვიწვიოთ ექსპერტები, ჩავთოთ პროექტის შედგენაში და ვკითხოთ რა ჭირდება დარგის განვითარებას. ეს ძალიან მარტივია. მაგალითად ეს ყველაზე კარგად იციან დარგის ექსპერტები. დარგის ექსპერტები თუნდაც მეფუტკრე აიღეთ, ახლა სხვადასხვა კუთხეში შეიძლება თავისი სპეციფიკა იყოს, მაგრამ იმ თავისი კუთხის ექსპერტი შეიძლება იმ პროექტში ჩაისვას, სადაც იქნება კონკრეტული და ეს დიდი განსხვავება არ იქნება მაინც. საქართველოს მაინც პატარა არის და ერთნაირი პრობლემები არის ყველგან. მადლობა ბატონო ზაზა თქვენ რას ფიქრობთ ბატონო მამუკა რამდენად აქვთ ინფორმაცია თქვენს დარგთან მიმართებაში იგივე ფერმერებს გლეხებს სახელმწიფო პროგრამებზე ჩვენი დარგი მე ვიტყოდი რომ ძალიან აქტიურია და საკმაოდ ისეთი წინა პლანზე გამოწვეული და მე ვფიქრობ რომ უმრავლესობას აქვს მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ პრაქტიკულად შეუძლებელია 100% თითოეულ ადამიანთან თითოეული ინფორმაციის სრული სახით მიდანა მე ვფიქრობ რომ ძირითადი მასა, ანუ ჩვენს დარგში არსებული დაფინანსებების თუნდა ხელშეწყობების და ასე შემდეგ პროგრამების შესახებ ინფორმაციას ფლობს. კეთილი. კიდევ ერთი სტუმარი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი მიშველაძე გველოდება სატელეფონო ხაზზე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, თუ გესმით ჩვენი? ბატონო გიორგი, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვერდებით გადაცემაში. მადლობა თქვენ. ბატონო გიორგი, პირველ რიგში რომ გააგვაცნოთ თქვენი სააგენტო, რა არის მისი ძირითადი მიზანი და ფუნქცია? ჩვენი სააგენტო დაფუძნებულია 2013 წელს საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის ბრძანების საფუძველზე, როდესაც მიიღებდა პარლამენტის კანონი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის შესახებ და სწორედ ჩვენი სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა, რომ აგრარულ სექტორში ფერმერებს ლექსებს დავეხმაროთ მათი რესურსების მობილიზებაში, კონსოლიდირებაში, ეს ფინანსური იქნება ინტელექტუალური და ასე შემდეგ. მიცეთ შესაძლებლობა რომ შექმნან კოოპერატივები, რომლებსაც სასოფლო სამეურნეო სტატუსი მიენიჭება და სახის სამოქალაქო ორგანიზაციებს, ანუ კოოპერატივებს შეუქმნათ შესაბამისი პირობები სახელმწიფო პროგრამების მეშვეობით, რომ მათ ბიზნესი უკეთ აწარმოონ, ვიდრე ცალკე ახორციელებენ. ძირითადი მთავარი ამოცანა და მიზანი ჩვენი სააგენტოს ისტორიით არის, რომ მეტი შესაძლებლობა მიცეთ ფერმერებს კოოპერატივებში გაერთიანების გზით განვითარებისა. ბატონო გიორგი, საინტერესოა ამ ხნის განმავლობაში რამდენი კოოპერატივი შეიქმნა მთელ საქართველოში დაახლოებითი ციფრი რო გითხრათ? დღეს მდგომარეობით სტატუსის მქონე 1492 კოოპერატივია, მაგრამ აქ მინდა აღვნიშნო, რომ უფრო მეტი იყო 447 სასოფლო სამეურნეო კოოპერატივს სტატუსი შეუწყდა გარკვეული მიზეზების გამო. რომ დაახლოებით 1600-მდე კოოპერატივი იყო მთლიანობაში შექმნილი. ბატონო გიორგი, ჩვენ გვყავს სტუდიის სტუმარი ბატონი ზაზა ღორწკაია, რომელიც წარმოადგენს მეფუტკრეთა ასოციაციის წარმომადგენელს. ბატონი ზაზა ცოტა ხნის წინ საუბრობდა აი ამ პროგრამებზე მეფუტკრეობის დარგს გულისხმობ არაპროფესიონალის ხელი ატყვია. ასე თქვა ბატონმა ზაზამ, თქვენ რას ფიქრობთ, ანუ კონკრეტულ მეფუტკრეობის პროგრამებზე? თუ შეიძლება გვითხრით, ანუ თქვენ რას ფიქრობთ, როგორ ვითარდება მეფუტკრეობის პროგრამა და აი აქ ბატონმა ზაზამ ახსენა, რომ დაურიგეს თერმული სკები მეფუტკრეებს, რომელიც იმდენად გამოსაყენებელი და გამოსადეგარი არ არის, ვთქვათ, საქართველოში დამზადებული სკები. დღეს მდგომარეობით უკვე 264 კოოპერატივმა ისარგებლა მეფუტკრეობის პროგრამით, რომლის ფარგლებში წყდებოდა
შესაბამისი როგორც საქართველოში დამზადებული ხისკერის გადაცემა, ასევე პენოპოლისტიროლის კების, ეს იმპორტირებული კებია, ასევე პროგრამის ფარგლებში კოოპერატივებს გადაეცათ ციბრუტები, ანუ თაფლის გამოსაწორი დანადგარები, თაფლის შესანახი სასოფლო მისაღები, აუზები და ეს უკვე დამატებით გადაეცემათ ფიჭის სასაფლელი დანერგვა. პროგრამა დაიწყო 2015 წლიდან და დღემდე ხორციელდება და მომავალწელსაც განხორციელდება. ყოველ წელიწადს პირველი წლიდან დაწყებული ყოველ წელიწადს მინიმუმ 50-60 კოოპერატივი იღებს მონაწილეობას პროგრამაში. არის შემთხვევები, როდესაც წინა წელს მიღებული პროგრამაში მიღების შემდგომ მეორე წელსაც იღებენ მონაწილეობას და ამით ზრდიან თავის წარმოებულ პროდუქტის რაოდენობას, სპეცის რაოდენობას და ასე შემდგომ. ისე რომ მე არ ვიცი რას გულისხმობს ბატონი თქვენი წარუმატებლობაში ან კიდევ რაღაც პრობლემები შეიძლება არსებობს თავისთავად რაღაც გარკვეული თვითონ მეფუტკრეობის დარგში. სამწუხაროდ ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ ჩვენი მეფუტკრეები უფრო მოყვარული ზონეზე საქმიანობენ და არაპროფესიონალები არ არიან და მათი პროფესია არ არის განხდარი ეს, მაგრამ ჩვენ პროგრამის ფარგლებში გარდა იმისა, რომ კაპიტალურ ინვესტირებას ვახდენთ, ტექნიკურ დახმარებას ვეწევით და მათ კვალიფიკაციის ამაღლებაზე ვწონავთ. შესაბამისად, თუნდაც ამ ეტაპზე ეხლაც მიმდინარეობს სამეგრელოს რეგიონში, რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში და სამცხე-ჯავახეთის რეგიონში პარალელურ რეჟიმში ტრეინინგები. ეს არის როგორც თეორიული ნაწილი, ასევე პრაქტიკული ნაწილი. UNDP-სთან ერთად ვახორციელებთ ამ პროგრამას. გარდა ამისა, სხვა მიმართულებითაც იყო კოოპერატივების ტრეინინგები, ასევე ლიტერატურა გადაეცათ, წიგნები დაიბეჭდა შესაბამისი ასოციაციების ჩართვით. საქართველოს ძალიან ბევრი ასოციაცია მეფუტკრეობაში, გოგი, რა ვიცი, შეიძლება ყველასთან ვისთანაც შეიძლება კონსულტაცია გავლა, ყველასთან გავიარე და აი ეს ლიტერატურა ის არის შედგენილი, რომელიც ჩვენს კოოპერატივებს გადაეცათ. სხვა რა ვიცი, ჩვენი მხრიდან რა მაქსიმალურად. გასაგებია ბატონო გიორგი, გასაგებია. ერთად დავამატებ თქვენი უკვე მივედით იმ ეტაპზე, რომ წელს მთავრობა მიიღო პროგრამა და უკვე თაფლის გადამამუშავებელი საწარმოო რომელიც შემდგომ უკვე მეორე ზონის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივს გადაეცემა. უნდა იყოს მინიმუმ 25 კოოპერატივის მიერ დაფიქსირებული კოოპერატივი, რომ მათ სახელმწიფოს მიერ აშენებული საწარმო, რომელიც დღეში მინიმუმ 4 ტონა თაფლს გადაამუშავებს, გამოაცხავს და ასე შემდგომ სასაკონო სახელმწიფოს, რომელიც გადაეცეს გარკვეული შეღავათიანი პირობით ამ კოოპერატივს. ძალიან აქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ციკლი სრულად არის განხორციელებული. პირველადი წარმოების ხელშეწყობიდან გაცხებული საბოლოო სასოფლო პროდუქციის წარმოების ჩათვლით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩართვისთვის, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. ბატონო ზაზა, თქვენ გინდოდათ რაღაც თქმას, უბრალოდ ვერ მოვასწარეთ. ცოტა განმარტო. განაების თმა მინდა რომ ეს არ იყო საჭირო. უბრალოდ უფრო სხვა რაღაცა შეიძლებოდა იმის მაგალითად. რა შეხედავთ გამოსავალს ბატონო? გამოსავალს ხედავ ისევ რაც გითხარით, აი პროექტის შემუშავების დროს უნდა ჩავართონ მეფუტკრეობის ექსპერტი და ის ეთქვის რა ჭირდება მეფუტკრეს. ახლა აძლევ დანადგარს, რომლის მოხმარება არ შეუძლია ადამიანს. არ ჭირდება ეს ფაქტიურად. იმის ნაცვლად იმ ფასში შეიძლება რაღაცა უფრო მეტი რაღაცა მიეცეს დაუშვა და ამაზეა საუბარი. რომ ის ძალიან კლგია რაც არის, მაგრამ იმის ნაცვლად შეიძლება რაღაცა რაზე ჩვენ ვსაუბრობთ. ჭირდება პური, მაძლევ წყალს, წყალი უნდა გავყიდო, პური უნდა ვიყიდო. აი ამაზე საუბარი. საინტერესოა. ბატონო მამუკა, თქვენი რეკომენდაცია რა იქნება, თქვათ იგივე ამ პროგრამებში ჩართული ხალხის და ექსპერტების მიმართ? მეთხილეობის დარგში ყველაფერი კარგად არის სახელმწიფო პროგრამების მიმართულებით? სახელმწიფო მაქსიმალურად ჩართულია, საკმაოდ დიდ დახმარებებს გვიწევს. ყველაფერი იდეალურად არის თქვა, ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ფაქტის სახეზეა, პრობლემები გვაქვს, მაგრამ პრობლემების სწორი გადაჭრის გზები უნდა იყოს მოძიებული და იყოს მიდგომები უნდა იყოს შესაბამისად შესწავლილი. ეს ყველაფერი მიმდინარეობს, ამ ჩემი რეკომენდაცია იქნება რა, სახელმწიფო ჩართულია, გარკვეულ რეკომენდაციებს აძლევს დარგს და სექტორს, ამას პარალელურ რეჟიმში აქ უნდა პარალელურ რეჟიმში ჩაერთოს მოსახლეობა, რომელიც დაკავებული არის თხილის მოყვანით, გადამუშავებით და ასე შემდეგ და თითოეული პრობლემა უნდა გადაწყვიტოს არა მოყვარულის დონეზე, არამედ და უფრო მეტი დამუშავებული და შესწავლის დონეზე.
გასაგებია სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა, ჩვენ ძალიან ბევრი გადაცემები გველოდება ამ პროექტის ფარგლებში და არაერთხელ გვექნება მეწარმეობაზე, მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებაზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, რომ იყავით ჩვენთან და იღებდით მონაწილეობას ამ გადაცემაში. საინტერესო და ინფორმაციული საუბარი გამოდგა ჩემი აზრით. მადლობთ, მოწვევისთვის. გადაცემა მომზადებულია პროექტის სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ორგანიზაციები, როგორც სოფლად ეკონომიკის განვითარების ვექტორები ფარგლებში. პროექტს ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში. დღევანდელი გადაცემა ამით ამოიწურა. სტუდიის სტუმრები იყვნენ მეფუტკრეთა ასოციაციის წარმომადგენელი ზაზა ღორწკაია და მამუკა ბერიაშვილი, თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის წევრი. სატელეფონო ჩართვა გქონდა მეწარმეობის განვითარების სააგენტოს წარმომადგენელთან ოთარ ანთიასთან და სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელთან გიორგი მიშველაძესთან. ეთერში იყო რადიო ათინათის გადაცემა თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის, რომელიც პროექტის სამოქალაქო საზოგადოების რეგიონალური ორგანიზაციები, როგორც სოფლად ეკონომიკის განვითარების ვექტორები ფარგლებში ხორციელდება. პროექტს ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ჩეხური არაკომერციული ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს. ნახვამდის. თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველი თვის მეორე და მესამე ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე.